ერთი შედეგების ლიკვიდაციისთვის ჩვენ 370000 ლარამდე გამოყვანცით ბიუჯეტიდან გასული კვირის თავების ხომალდზე, რომელიც აკრუბების პარტნიორობას გადმოეცა, რომ მათ მოახდინოს ტიკი შედეგების ლიკვიდაცია შარვის პროგრამაში. სამშობლები უკვე აკრუბების პარტნიორობაზეა დამოკიდებული, მათ შეუძლია თავრობის განკარგულების შესაბამისად გამარტივებული შესყიდვის წესით ერთადერ გააფორმონ შეგულებები შემსრულებელ ორგანიზაციებთან და დაიწყოს ასეთი სამშობლები. რამდენადაც სამშობლების გარკვეული ნაწილი უკვე არის შესრულებული ადგილობრივი რესურსები, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტის რესურსები წარმოიწევა ზარმა უფრო ინტენსიურად გააგრძელოს სამშობლები. დავატებით 350 გამოიყოფა შეგვიძლია კიდე დაემატა 30000 ეს ეხება პოლიხელიჩი განათლებას ტიპული ტიკიას რომელიც თავს დაადგა საკუთარ დიდინებსა და დაჩენს ეს არის საკმაის კამპანია შეიძლება რა შეიძლება ჩატარდეს ეს იქნება რომ მოვაჩი მაინც შევაჩეროთ ეს წყალდიდობა და რა შეიძლება ეს თანხალაცი გამოყოფილი ეს რა თქმა უნდა მარტო ეხება ნაპირსამადლებს რაც იყოს ძალიან დაახლოებით ციფრის უკან ანაპირსა და სხვადასხვა სოფლებში ამაზე ექსპერტული ჯგუფი მუშაობს თუ რა ძალიან მიახდა ოჯახებს და ამაზე ცალკე თანხა გამოიწვია ამიამე ახსენ ჩვენ ცალკე გავაკეთეთ პროექტი რომელიც მინდა გითხრათ წინა კვირას დაფინანსდა 1300 გამოყოფილი 600000 ლარი რომელთა ჩვენ შევიძეთ ბულდოზერის ტიპის ტრაქტორს, ასევე ბეიდერის ტიპის ტრაქტორს და ეს ტექნიკა იქნება ტამბოვის ბალანზე, ეს ტექნიკა ეყოლება კეთილმოწყობის სამსახურს, ჩვენ დავეროდებით ტენდერების გამოცხადებას, ჩვენ დავეროდებით მომავალში კიდე რაღაც სტიკის შემდეგ გავაკეთოთ სხვადასხვა სამუშაოები, ჩვენ უბრალოდ პირდაპირ დავიწყებთ ტექნიკის ჩამოყალიბებას და როგორც ჩამოყალიბდა და ჩვენი ძალები, ჩვენი სახსრები დავიწყებთ და ეს იქნება ყოველდღიური სამუშაო. წინა კვირას გამოიყო ტენდერით უნდა შევიწყდოთ ტექნიკა, ტენდერს გამოაცხადებთ ტექნიკის შესყიდვაზე და ამ ტექნიკით ჩვენ ყველანაირ პრობლემას მოვაგვარებთ და აღმოთქმული იქნება სანიაპროები გაწყვეტილი იქნება. მოსავლე ახალგაზრდობის სასახლისთვის გამოიყო 416000 ლარი, 16000 არის დაპროექტებაზე, 400000 არის გადახურვაზე, წინა ფასადის შემინვაზე და სხვადასხვა სამუშაოებზე. არის საუბარი კომბინატის კულტურის სახლზე. იმისთვის გამოყოფილია 316000 ლარი, ზედაც თანხა გამოყოფილია, ეს თანხა დაახლოებით ამ კვირის ბოლომდე იქნება დადგენილი თუ რა თანხა, ესე 3 ეტაპად იქნება დაყოფილი. რა თქმა უნდა, პერიოდში საფულავი მოწესრიგდება, განათება მოწესრიგდება,